შენ რაზმს გზავნიდი იმ ღამეს ბერა? თურმე ვიღაცა იწერდა ამას. ეგ არაფერი შენი ქმედება სამაგიეროდ მოსწონდა მამას. ისე წმინდაა შენი სურვილი და იმდენია შენი ქონება. ჩუბინიძეა შენი ხელები, ანტონი არის შენი გონება. თავხედი ბავშვი კომენტარს უწერს, მაშინ მე დამსჯელს უგზავნის ბერა. შეშინებული ბავშვი ვერ იგებს ეს მუქარაა თუ ბედისწერა. სწორად მოექცა იმ ბავშვს ანზორი, მაგნაირ სიტყვით როდის მოუგებ? სკოლაში მისით ვერ წავიდა და თეატრში კიდე მე არ მოვუშვებ. შენი ნიჭია მართლაც ხუთიური, ყველა ვარსკვლავზე გამოჩენილი. ჰიპ-ჰოპ ვალსი და ჰიპ-ჰოპ ვალსები ჩემი ბერასი გაქვთ მოსმენილი. ჩემი რობიკოც შენს გვერდით დადგა, დიდი თეატრის უცვლელი მამა. იცით რატომ აქვს მრგვალი მუცელი, კავკასიური ცარცის წვრე ჭამა. არ შეარჩინო სიტყვა არავის, მუდამ იყავი აგრესიული. მამა შენი რომ არავის ინდობს, მაგიტომ არის ასე ღვთიური. უბანში, გლდანში დასაჯეს ბავშვი, შეკრიბეს ხალხი და მეზობლები, ჯიპით მიგალკით ანზორთან ერთად მოფრინდნენ ვზროსლი ანგელოზები. ჩემი ფილმიდან გმირებს გიგზავნი, შენი ნერვების დასამშვიდებლად, კუკარაჩა თუ ვერ მოგიგვარებს, მურტალო მოვა დასაშინებლად. აყვირდა ბღავის ნაცების სექტა, როგორ გაბედა, რატომ, რას ქვია? შინდლერს თუ ჰქონდა არ შეიძლება ბერას რომ ჰქონდეს თავისი სია. ოქროს ბიჭუნას, პატარა ბერას, კანონ მემკვიდრეს მთის და მდელოსი, ღიად ვუცხადებთ სრულ მხარდამჭერად ჩვენ, პირფერები საქართველოსი. პრემიერების ჩვენება შეწყდა და სპექტაკლებიც ცუდად მიდიან და მე ავტირდი ვით მეფე ლირი, რადგან ტირილშიც კარგად მიხდიან. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ.